ვანებივართ. ვიზრდებოდი გარკვეული პერიოდი სამეგრელოშიც ქალაქ ჯვარში, იქ დავამთავრე შესანიშნავი სკოლა, საოცარი პედაგოგები, ძალიან დიდი განათლება მომცა ამ სკოლამ. შემდეგ ჩავირიცხე ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. თავიდანვე მინდოდა ეთნოლოგობა, ისტორიკოსობა და საკმაოდ რთული იყო იმ დროს, იმიტომ რომ იყო ძალიან მაღალი კონკურსი. მესამე კურსიდან უკვე ვიწრო სპეციალიზაცია დავიწყეთ და თანდათან ასე ჩამოვკალიბდი საქართველოს ეთნოლოგიის სპეციალისტად. ჩემი კვლევის არეალი ეს არის ტრადიციული ქართული კულტურა, ქართული კულტურისა და ევროპული კულტურის პარალელების ძიება და კიდევ უფრო შორს თუ წავალთ, აი ქართული ცივილიზაციის როლი ზოგადად ხმელთაშუაზღვისპირა მედიტერანულ ცივილიზაციაში. დიდარ ქართულ კულტურას მას შემდეგ რაც დაემატა ეს ქრისტიანული მსოფლმხედვა, ჩვენ მივიღეთ სრულიად ახალი ფორმატის კულტურა, რომელ კულტურას დღესაც აქვს თავისი დიდი მნიშვნელობა და შესაბამისად აი მუშაობთ მეც სტუდენტებთანაც, ჩემი ნაშრომებითაც იმ კუთხით, რომ ქვეყანაში არ გაჩნდეს ეროვნული ნიჰილიზმი. რისკენაც არის ძალიან დიდი სურვილი გარკვეული ძალებისა, რომ ეს გაჩნდეს. აი მუდმივი კრიტიკა ქართული საქართველოს კულტურისა, ქართული იდენტობის ამა თუ იმ მსოფლმხედველობრივი ასპექტისა და ამ დროს ეს კრიტიკი ძირითადად გამოდიან ის ადამიანები, რომელთაც არავითარი წარმოდგენა არ აქვთ რეალობაზე. 2006 წელს ჩავედი პირველი ექსპედიციით ტაო-კლარჯეთში და აქედან მოყოლებული უკვე ეს თემა გახდა ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, არა მხოლოდ როგორც მეცნიერის, არამედ როგორც ბიოგრაფიული კუთხით, ადამიანური კუთხითაც, იმიტომ რომ სწორედ ამ კვლევებით შემახვედრა ღმერთმა ჩემს მომავალ მეუღლეს. ერთი იდეოლოგიის რომ მიყავით, დროთა განმავლობაში მიხვდით და ერთობლივი პროექტების ჯერ კერძო ურთიერთობაში საერთოდ არაფერს არ ფიქრობდით, რომ ერთობლივი პროექტების გავხორციელეთ ჩვენ ორივე ერთად. მოვიხიბლე მისი ძალიან დიდი პატრიოტიზმით. ადამიანი, რომელიც დაიბადა ბელგიაში, გაიზარდა, რომლის მშობლიური სოფელიც 1921 წლიდან მოწყვეტილი იყო საქართველოს, რომელმაც შემდეგ განათლება მიიღო სტამბოლში და მაინც მუდმივად სამშობლოს ეძებდა. სოფლიო მეორე ომის დროს დარჩენილი რუსის კაცი იყო ბელგიაში. პირველად საქართველოს შესახებ მაშინ გავიგე. და მე ეს იყო 4-5 წლის ასაკში, 5 წლის ასაკის ამბავია. მე აი საქართველოს აუცილებლად ნახავ, აუცილებლად წავალ. და ეს შიგნით დამება და რა თქმა უნდა ის უფრო ხრმა ახალგაზრდობის ასაკშიც და ბოლოს 87-22 წლის ასაკში ჩამოვედი საქართველოში პირველად. როდესაც მომიყვა თავის ბიოგრაფიას, მე გამაცნო მისი შესანიშნავი მშობლები, განსაცვიფრებლად კეთილგანწყობილი და პატრიოტი ადამიანები, სამწუხაროდ არც ერთი აღარ არის ცოცხალი. აი მე ამ მათში დავინახე ის ძველი ქართული სული, რომელიც მანამდე მე არავისში არ დამინახავს. ენა ვიცოდით. რა თქმა უნდა, კუთხური იყო ცოტა ენა, მაჭახლელები რომ მართ, მაჭახელის დიალექტით ლაპარაკობდა შობლები, შობლები დედა და мама ორივე მაჭახლელები იყვნენ. პირიქით ეგ 5-5.5 წლის თუ 6 წლის ვიყავი. სტამბოლში საცხოვრებლად რომ ჩავედით, მაშინ თურქული არ ვიცოდი, ქართული და ფილამანგორი ვიცოდი. ძალიან დიდი სიმპათიები მქონდა ქალბატონოზე, ქალბატონ როზეტაზე, მაგრამ ეს უფრო გადამწყვეტი როლი იმ ხრივ რომ მეფიქრა, ეს მამაჩემის დიდი დამსახურება იყო. მამაჩემმა პირდაპირ დამაძალა, რომ ეს გოგო უნდა მოიყვანო. მე ვთქვი, მე ახლა შეიძლება უბრალო ბიზნესმენი ვარ, საწამომკვება არ წამომკვება, მაგრამ და შენ თუ მაგას ვერაფერ
ვიკითხებ, მეწავალ და მეწამავე სენთან. Rato, rato, ასეთი თაბეშტილება, rato, რაში გაქვს? და ეს მეც მიპატრონებს, შენს კი პატრონებს და თელ ჩვენ თურქეთელ ქართველებს უპატრონებს, ესეთია. ორი წლის შემდეგ ჩვენ ჯვარი დავიწერეთ. გიორგი ძირითადად თბილისში ცხოვრობს, ჩვენ ჩემს შესანიშნავ მშობლებთან ერთად ვართ. მუდმივად ვცდილობს, რომ შემიქმნას კომფორტი. ეს გამოიხატება არამარტო ყოფითი თვალსაზრისით, აქაც ფაქტობრივად ისაწესრიგებს ჩვენს ყოფით პრობლემებს ყველანაირს, არამედ ის სულიერი კომფორტიც შეუძლია შემიქმნას და თან იცის, როდესაც ძალიან გადაღლილი ვარ, რა უნდა მითხრას, როგორ აღელვებული, როგორ დამაწყნაროს, ჩემი სევდიანი განწყობა პოზიტიურისკენ მიმართოს და შემიძახებს და ამიცაცხანებს ხოლმე, ზოგჯერ წამეჩხუბება კიდეც, რომ ცუდზე ნუ ფიქრობ, კარგზე იფიქრე. ეს არის რაღაცა განსაცვიფრებელი, ასე ვთქვათ, ჩვენი სიმბიოზი, რომელიც აი ჩემს განწყობას მუდმივად დადებითისკენ წარმართავს და უსაზღვრო მადლობელი ვარ ამისათვის. სიყვარული ერთნაირი იდეოლოგია არის. ერთი იდეოლოგია არის. როგორც უყურებ მეორე ადამიანს, როგორც თქვენ გიყურებთ, ისე რომ მიყუროთ მე. ეს არის სიყვარული. ქორწინებიდან 7 წლის თავზე შეგვეძინა ქალიშვილი. ჩვენი მთავარი მიზანი არის ბარბარე გაიზარდოს ქართველად. მთელი თავისი ფასეულობებით. დღეს არის მასობრივი გლობალიზაციის ხანა. ეს არის აი ნაირგვარი ტექნიკური საშუალებების ბუმი. აი თუნდაც პირველი პრობლემა ოჯახში ჩვენ შულს არ მოაკლდება ქართული გარემო ბუნებრივია, მაგრამ აი პირველი ისეთი კულტურული შოკი მივიღე, როდესაც მე დავინტერესდი ამ საბავშვო გასართობი ცენტრების პროგრამები, თუნდაც დაბადების დღის გასართობი პროგრამები და თქვენ წარმოიდგინეთ, არავის ერთი ქართული ელემენტიც კი არაფერი არ აქვს შეტანილი. ეს უკვე არის ძალიან ცუდი ფაქტი. ხა მე ვეცდები ყოველთვის მოვიძიო ისეთი საშუალება, სადაც იქნება ქართული ცეკვა ჩართული, ქართული ჰანგი, თუნდაც ქართული მულტფილმების პერსონაჟები გაცოცხლებული. თორემ მივიღებთ რას? მივიღებთ იმას, რომ აი ამდენი შრომით, სისხლით, ენერგიით, მრავალსაუკუნოვანი მოტანილი ჩვენს დრომდე ქართული კულტურა შეიძლება დღევანდელი ბავშვებისათვის გახდეს სრულიად უცხო. ეს ჩემი ნატურა, რომ მან იცხოვროს სტაბილურ ერთიან საქართველოში, სადაც ყველა ადამიანს ექნება თვითრეალიზაციის საშუალება. იმედია, ასეთი ჟამი დადგება ჩვენ სამშობლოში. ისეთი საზოგადოება და ისეთი საქართველოს ნატურულობ, რომ ყველა ადამიანური კუთხით ერთი დონის იყოს და არ დაამციროს მეორე, ამ არ აღმერთოს, ეს უხეში ამბობ, მეორე.